ზურნები რა ჭავჭავაძეზე გვაქვს. ეგრეთ წოდებული smart urnebia, ასე ვთქვათ, აქვთ უნარი რომ ტექნოლოგიურად ამოიცნონ ვინ ყრის ნარჩენს. Ეს სწორედ ის ჭკვიანი ურნებია, რომელიც თბილისის მერის ყოფილი მოადგილის თქმით, უნიკალური ფუნქციებითაა აღჭურვილი. ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის ფარგლებში თბილისის ცენტრალურ ქუჩაზე დამონტაჟებული 90 ურნა მალე ენერგიის გამოყოფის წყარო უნდა გახდეს, თუმცა მანამდე ის ყურადღების ცენტრში სულ სხვა მიზეზის გამო მოექცა. სოციალურ ქსელში გავრცელებულ ფოტოში კარგად ჩანს, რომ ურნებმა ნაგვის რაოდენობა ვეღარ დაიდიეს, ამიტომ მოსახლეობა მის გვერდით დააწყო. Რამდენად ხშირია ჭავჭავაძის გამზირზე ნარჩენების ამგვარი ფორმით თავმოყრა და ასახავს თუ არა ფოტორეალობას. მაცხოვრებლები ამბობენ, რომ ჭავჭავაძის გამზირზე ურნის გარშემო დაყრელი ნაგავი არ უნახავთ, თუმცა აღნიშნავენ, რომ სხვა ქუჩებზე ამგვარი ფაქტები ხშირია. კერები გადაიტანესა ძველ ადგილზე ყრიან ნაგავს კუთხეში. აი შოშისა და მთხეთის ქუჩის კუთხეში. რატომ ყრიან? ადგილი არ არის თუ არა? ალბათ გონიათ რომ შორს არის ბუნკერი გადატანილი და სადაც იყო ძველი ადგილი ისევე ყრიან. ეს არის საშინელება. ყირაში ერთჯერ მინახავს დაუშვათ. აი რატომ ყრიან? ხო არის ცოტა ვიღარ არის. არეტევა, არეტევა იმ თავებში ის დიდი პარკები და მაღაზიები და რომ გამოაქვთ ეს მუყაოს ყუთები და დიდი პარკებით გარედან დევს ხოლმე და საყოფაცხოვრებო არ მინახავს ოჯახიდან გამოტანილი. აი მეცხრეს ავანტყოფოს. ხო. და თქვენ ეს რაღაც შეგინიშნავთ? ამონაკვეცე არა. აი ამ ხალხმა რა ქნა, სად წაიღონ ეს ნაგავი, ესეთი პატარა ურნები რა დადგეს. ადგილი არ არის, ახლა რომ გამო აქ თუ ცხოვრობდა, აი მაღალ ობიექტი თუ მაგ და რაღაცა, ნაგავს არ უნდა წავიღოთ. ამათთან? ამათთან არა, არ მინახავს. აი ჩვეულებრივი ურნები რომ არის, იქ საკმაოდ ხშირად. არ გააქვთ და მაგრამ. კი არ გააქვთ, ხალხი არ ყრის პირდაპირ ურნაში და ყრის გვერდზე. ფოტოში ასახულ სურათს კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს თბილის სერვის ჯგუფიც. კომპანიაში ამბობენ, რომ ფოტო ძველია. ეს ფოტო რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, მოვიკვლია, ინფორმაცია არის გადაღებული პირველ ეტაპზე, როდესაც ეს მიწისქვეშა ნაკავშემკრები კონტეინერები დამონტაჟდა ჭავჭავაძის გამზირზე. იმ ეტაპისთვის შედარებით ნაკლები მზაობა და ინფორმაცია ჰქონდა მოსახლეობასაც ამ სიახლის მისაღებად. და აქტან გამომდინარე ხდებოდა ხოლმე სირედი გადახსებები მეტი რაოდენობით. 90 ნაგვის ურნაში თბილისის მერი ამ ჯამში 3 მილიონ ლარზე მეტი გადაიხადა. თითოეულის ღირებულობა კი 30000 ლარზე მეტია. თუმცა მიუხედავად ამისა, ზოგჯერ მასში ნაგავი არ ეტევა, ამიტომ მოსახლეობა იძულებულია ნაგავი მის გარშემო დააწყოს. ვიდრე ვარკვევთ, ასახავს თუ არა ჭავჭავაძის გამზირზე გადაღებული ფოტორეალობას და იტევს თუ არა ურნების საყოფაცხოვრებო ნარჩენებს, ოპოზიცია ხელისუფლებას ბრალდებებს კიდევ ერთხელ უყენებს და სავარაუდო კორუფციულ სქემაზე საუბრობს. ლევან ხაბეიშვილი ამბობს, რომ თბილისის მერიამ კორუფციული გარიგებით 3 მილიონი ლარის ღირებულების ტენდერი ქართული 20-ების დეპუტატის ბექა ოდიშარიას ნათესავთან გააფორმა. სწორედ ლევან გოგსაძე იყო GT Group-ის დირექტორი ხელშეკრულების გაფორმების მომენტში. ნაგვის ურნაში რომ ეძებს ჩვენი მოქალაქეები საკვებს, ამ დროს იმ ნაგვის ურნაში დედაქალაქის მერმა 31700 ლარი გადაიხადა და სამწუხაროდ ესეც კორუფციულად გამოიყენა. ჯერერთი რომ ნაგვის ურნაში 31700 ლარი გადაიხადა, მერე მეორე რომ ტენდერი არ ჩაატარა, მერე მესამე რომ ერთმითან მოლაპარაკებით გზით გაუფორმა ეს ხელშეკრულება მისი ძმაკაცის ბექა ოდიშარიას ქვისლის კომპანიას, რომელიც პარალელურად არის ქართული ოცნების შემომწირველი ლევან გოგსაძეც და მისი ბიზნეს პარტნიორები. შესაბამისად თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს გარიგებაც კალაძემ კორუფციულად გამოიყენა და საბიუჯეტო სახსრები არამიზნობრივად დახარჯა. ჩვენ ორი წელია ველოდებით, როგორია ეს ლეგენდარული 30000 ლარიანი ურნები და აი როგორც იქნა, გვაქვს ბედნიერება და ვნახეთ. ჭავჭავაძის ურნები ნახა და ბევრი კითხვა გაუჩნდა კორუფციის მკვლევარს, ქეთევან ენუქიძესაც. ამბობს, რომ თბილისის მერის ხარჯვითი ნაწილი წელწად ნახევრის შემდეგაც ბუნდოვანია, კორუფციული რისკი კი საკმაოდ მაღალი. 30000 ლარიანი ურნების შემოტანა რამდენად იყო გათვლილი, რამდენად იყო, რამდენად წარმოადგენდა აუცილებლობას თბილისის ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილში, რამდენად იყო მიზნობრივი, აი ეს ყველაფერი აი ორი წლის განმავლობაში ჯერ კიდევ გვაწუხებს. ეს შეკითხვა, იმიტომ რომ რეალურად ხედავთ, რომ ნაგავი ცალკე ყრია, ხოლო ნაგვის ურნები, აი ამ მოცულობის ნაგავს, რომელიც იქ არის დაყრილი, ვერ ერევა. გვაქვს თუ არა საქმე კორუფციულ გარიგებასთან და რამდენად მიზანშეწონილია ურნებისთვის მილიონობით ლარის გამოყოფა? დოკუმენტების მიხედვით დგინდება, რომ გარდა ურნებისა მერიამ 1.5 მილიონი მანქანაშიც გადაიხადა, რომელმაც ეს ურნები ნაგვისგან უნდა დაცალოს.